ხამი. ფილმი გახმოვანებულია აჯარა ნეთკომის მიერ. Tavidane bezmao. Patara kalakshi vzhorovt. Rajer chvens kalaks. Bebrebis da debilebis garemosashi vart. Me momtsvan sakauroba. Sean. Raris. ჩვენ თითქმის დავთვერით, კიდევ არ მოგვიტან დასალევს. ძაუღე. საუკეთესო ხარ. მთელი დღე მიშტერებული უნდა იყო? მას ლაბარაკი არ უნდა. ამას მისი მანერებით ხვდები. მანერებით. დაინახე. Eden. Каркат хар? Yeah. Кем? Убрало цვიმა დაიწყო. Эрики და შენ პრობლემებს მოაგვარებთ. Майнц როგორ? არ ვიცი, მაგრამ ასეთი წინათ გრძნობა მაქვს. გამარჯობა, რეი, როგორ ხარ? ნორმალურად. შენ შეკვეთას ახლავე მოგიტან. ესე ჩვენ, რეი, გემრიელად მირთვი. მაშინებს ეს კაცი. უბრალოდ ნაიარევი აქვს. ნაიარევი არაფერ შუაში არ შეგიმჩნევია, როგორ გიყურებს.
placebo. Ეს ნაჭერი სინთეტიკაა? ეს ლესის ფრანგულ მაღაზიაში ვიყიდეთ. მაღაზიაში შენ იყიდე, მე ბანში და ნობელში ვიყავი. დანაშაულის თანამონაწილეც ნუ გამხდი. შენ რა მოიპარე? აბა ხوار ვიყიდდი, ძალიან უშნოა. სამაგეროდ თავი ცუდად ვიგრძენი, ნამუსი მაქვს ბოლოს და ბოლოს. მაინც ქურდი ხარ. ლამაზ მკერდიანი ქურდი, რას ფიქრობ? მათი ხშირად გამოჩენა არ ღირს. რეი, შემომხედე. რასაკეთებ? რეი, შეხედე. საკმარისია, ახლავე დაბრუნდი. კარგად იყავი, მახინჯო. შენ რა არ მენდობი? ლიცენზიას თუ ავიღებ, მიცი კლიენტების არჩევის ნებას დამრთავს. მიცი მოკდება და კლიენტებს არ მოგცემს. მთელი დღე ზის და ვარცხნილებს იკეთებს. არა უშავს, მალე მოვა ჩემი დრო. ეს უკვე სამარცხვინოა. სწავლისთვის შევინახო ფული, თუ მანქანა ვიყიდო. ეს გოიმი ვინ არის ველოსიპედით? ექიმი სინგლერი ყოფილა, გავიგე კუპონებსაც აგროვებსო. ხამე მშვიდობისა, რეიჩელ. ხამე მშვიდობისა, იდენ. იდენ. იდენ კარგი რა. ფრახტება. შენ დამშორდი, ერიკ. რა სისულელე, შენ დამშორდი. მე გითხარი რომ ჩემი კოლეჯში წასვლის სურვილს სერიოზულად მოკიდებოდი. ელესიუში და არა კოლუმბიაში. თანხმობა მომივიდა, რა უნდა მექნა? თავი დამეკითხა რომ კოლუმბიაში აბარებდი. ვიცოდი რომ გეწყინებოდა. ის ჯობდა უცებ რომ გამომიცხადე სასწავლებლად ნიუ-იორკში მედივარო. მე მეგონა ხაბარებდი, რამდენი წელი ამას გეგმავთ. უკმემზე ერთმანეთი უნდა გვენახა ხოლმე. აქ ჩემთვის არაფერია, შენ მამაშენის ბიზნესი გაქვს. რეალურად შეხედე ყველაფერს, ერიკ, უნდა წავიდე. აქ ექიმი ვერ იქნები? არ მინდა ეს ქალაქი. დარწმუნებული ხარ? თუ მხოლოდ მე არ გინდივარ. შენერია. ყველა ფერი რიგზეა. ჩვენ საუბრობდით რე. Private.
ეს ბიჭი ხომ არ გაწოხებს? არა. არა, რა, ყველაფერი კარგად აა, უბრალოდ ვაპარაკობთ. ვიცი მანქანა სადაც აჭერე, ბიჭო. ჭკვიანად მოიქეზე. მადლობა, რა. ღმერთო, ვინ არის? ღმერთო, ეს სისისბებია. ყველაფერი თქვენი ბრალია. შენ მიდიოდი მოძრაობის საწინააღმდეგოდ. შენი მანქანა იყო ცოტად გაჩერებული. ორივე მოკეტეთ, ის მოძრაობს. კარგად ხართ? ერიკ, გაჩერდი. რეი, დაგვეხმარე. გაიწიეთ. დამეხმარე. მე თვითონ ამოვიყვან, გაიგე? ყველაფერი კარგად არის. მე დაგეხმარები. თქვენ უნდა თქვენ მეორიო ისუკის ის თქვენ უნდა ყველაფერი კარგად დამშვიდით. ყველაფერი კარგად იქნება. რა საკეთებ? ერთი წუთი მაცალე. მანქანიდან გადმოდირე. ახლავე. კოლევე. გთხოვთ, დამშვიდდით. დენჯერე. რეი. რეი. არა. რეი. ერი, კარგინდა. ჯანდაბა. ღმერთო. ღმერთო ჩემო. ღმერთო. აქ რა მოხდა? ხიდიდან მანქანით გადავარდა. ღმერთო. რაღაცა მაგრად მიბეგვა. ცუდი. ჯაობი გველებით ასავსე. ეს ნახე. მანქანა შეიპოვეს. ეს რა არის? რაღაც სიმბოლოა. ეს იმქალისა. ბებია ჩემმა მასზე საშინელი ისტორიები იცის. გზაგაც მინდეთ და ყველაფერი კარგად დაათვალიერეთ. ცვლა 2 საათის წინ დამიმთავრდა. მე რატომ უნდა ვათრიო ის მანქანა? მე რაშუაში ვარ, იმიტომ რომ ეს ბრძანება. ჯანდაბა. ეს უბედური შემთხვევა იყო, ერიკ. ის მოკვდა. მისი გადარჩენა უნდა მეცადა. ხო, მაგრამ ასე შენც დაიხრჩებოდი. რამე უნდა მეღონა.
Sherifa. Çemodanı konda? Რა თქვი? Mankanashi çemodanı iqo. Geiz qlidana moviget, magram tsarieli iqo. Xmerto çemo. Sisi kargat xar, ra moxta. Ubeduri shemtkhova iqo. Reis ra movida, mat tkves rom rei mankanashi iqo. Mankana tsqalshi chavarda. Is daiqcha. Simartlea. Sheizleba javobis gvelebma shejames. Zustad arvitsit. Xmerto çemo. Bebia çemi saxshi unda tsamiqvanat. წამიყვანეთ ბებია ჩემის სახლში. არ გიერჩავთ იქ მარტო ყოფნას. გთხოვთ, мама ჩემი იქ იქნება, გთხოვთ ბებია ჩემის სახლში წამიყვანეთ. გთხოვ, ძალიან გთხოვთ. კარგი. წაგიყვან. მე რა ვიცი? Goni çaubis gbelebma shejames, meravitsi. Gmerts pisavar. Sagijetia. Beberi hardi sikdili shemdek. Aseti ram ar minakhos. Erti zami daisade. Mapati. Ge. Xval shu atxes. Mapati. Khomets. Garga tsakhvarela. Na khvamdis. Ağmırta çam. Ოთხი წელი აკადემია დავამთავრე და მაინც ისულელებს მავალებენ. ღმერთო. ჯანდაბა. შერიფი მომკლავს. ევაკუატორი მიიყვანე, შერიფი გეძებს. ახლა არა ზუგნა.
შენ ვინ არის აქ? ვინ ხარ? ჯანდაბა. რომელი ხარ? ახლავე გამოდი. გამოდი. შერიფს დაუძახეთ. რა გინდა? მეტი გააკეთე, რასაც გეუბნები. შერიფს დაუძახე ახლავე. გთხოვ. როგორ ხარ საყვარელო? კარგად. როგორ გეძინა? მადლობა, ღმერთს კარგად ხარ. ქშია, რამეს გაგიკეთებ? არა, არ მინდა, მადლობა. ყავა? კარგი. ნიუ-იორკი? ხო, ცუდია. იქოდეს მეყოფილ ხარ? ყარს იქაურობა. არ ვიცი რა ჭერს. მამამისის სიკვდილის შემდეგ ძალიან შეიცვალა. გადაიდან. გუშინ ღამე. რა? მაპატი. მორჩირა. ირგვლივ მიმოიხედე. სამყარო მის გარეშე უკეთესია. ოდნავადაც არ წურხარ. ის ჩემთვის არაფერს წარმოადგენდა. კარგი? არც კი ველაპარაკებოდით ერთმანეთს. ის სამხრეთელი ნაბიჯვარი იყო, რომელმაც დედა ჩემი დააორსულა და მიატოვა. ის мама ჩემი არ იყო. ღმერთო. ძალიან კარგი თუ მოკვდა. მე მიხარია. დევიდ სინკლერი.
Λακρούα. დარწმუნებული ხარ, რომ რეის მანქანა იყო? იქნებ სხვა მანქანა იყო. მისი მანქანა არ შემეშლებოდა. არ ვიცი როგორ გითხრა, მაგრამ ეს შეუძლებელია. რეი ნაბიჯვარი იყო. ვიცი რომ მოკვდა, ახლა მკვდარი ნაბიჯვარია. ნაიარევის გამო იყო ასეთი ბოროტი? არა, ნაიარევი ბავშვობიდან ჰქონდა. დაბადებიდან დამპალი იყო. ან გეი. ან ზუკნა. ან ზუკნა. წამოდი, წასვლის დროა. რიკი, მოდი ხარ? არადღიური ლიმიტია, მოწორე. წამოდი რა, აბერ კრომბისთან დაგტოვებთ. წამოდი, გავერთოთ. სისის ბებიაზე რამე იცი? მე ის ვიცი რა ჩვენ. ადრე მამბოს თუ რაღაცის ქურუმი იყო. სასაფლაოზე რა გინდოდა? მამა ჩემი სანახავად მივედი. მისმინა. საშინელი წელი იყო, მაგრამ ასე ნუ დარდობ. დაისვენე ცოტა. გავგიჟდი არა? არა, გიჟი აქ მე ვარ. მალე მორჩები და დღეს ჩემთან ერთად გაატარებ დროს. ტბაზე ავალთ და წუხანდელს დაივიწყებ. შევთანხმდით? არ გჭირდება, რას აკეთებ? შეხედე, ჭირდება. მკვდარს პარავი, მედია ის იცი. ჰაერი უფასოა. ტუალეტში გავალ. მკვდარი კაცის ტუალეტში შედიხარ, იმედია ის იცი. პირობას გაძლევ, ჩავრეცხავ. ტემი, რამის მოპარვა თუ გინდა, შანსი გაქვს. ცოტა ჩქარა, მერე სასოფში გავიჭედებით. მოკეთე. გამოდი, წავიდეთ. გესმის? პეტი, გამოდი. პეტი. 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 პეტი.
ჩანდაბა. ამის დედაც. პეტი, რა ჩანდაბაა? Петти. Ара. Ара. Мишвелет. Ара. Мишвелет, ктховт. Ара. Ара. Мишвелет. ლუდი მინდა. ლუდისთვის განძრება მოგიწევს. შენ რა მთვრალი ხარ? უკვე დათვერი? არა, შენ ხარ მთვრალი. არ ვიცი ედენ. ვიცი, სულელურად ჩხერს, მაგრამ რაღაც უცნაური ხდება. შენ თვითონ ნახე როგორ გაგიშდა სისი როცა გაიგო რომ რეიკველებმა მოკლეს. მისი ბებია მოკვდა. უბრალოდ ნაწყენი იყო. ყველანი გულნადგენები ვართ. უნდა ნახო ის. დედა ჩემმა თქვა რომ ის სახლში მარტოდ მარტოა. არ გინდა რაღაც ვუდუსის სულელეზე ფიქრი რა. ეს უბრალოდ ლუიზიანური ფოლკლორის ნაწილია. ხო, ვიცი. ისევ ნაჩხუბრები ვართ. მე გაიფებით. ღმერთს ვიცა ვარ არ ვიგონებ. რა ხდება? მთელი ქალაქი გაგიჟდა. შერიფის დამხმარე და მორგის თანამშრომელი გაქრნენ. ყველაზე საოცარი კი ის არის რომ რეი სოიერის გაქრა. რეი მოკვდა რეკი. ამიტომაც არის საოცარი. მისი სხეული გაქრა. მიხვდი? მე რატო მიყურებთ? ერთი ამის დედაც რა. შონ, სად მიდიხარ? შონ, შონ. წავალ სისის დავხედავ. ერიკ, შეაჩერე, მთვრალია. შონ. რა საკეთებ? ასე სიარული არ შეიძლება. ის არასოდეს დამანებებს თავს. გადმოდი და დავილაპარაკოთ. არა, ერთი ამის დედაც. ტროალი ნაბიჯვარი.
აქ ცხოვრობს ისი. არაბებია მისი სახლია. აქეთ წამოდით. Гарги сахлия. Мама, woman man business, а? Эс вуду жадокроба უკვე გულს მიравს. Сиси. Эс рага. Эс ра არის? არ ვიცი. არ მომწანს. Сиси. Сиси. კონი აქ არ არის. ამაში ხედეთ. რას უნდა ნიშნავდეს? არ ვიცი. განწმენდის ცერემონიალია. ძველი ჰაიტური რიტუალი. მამბო ადამიანის სულს წმენს. გველები მამბოს ემორჩილებიან. ისინი ადამიანს ბოროტებას აცლიან. ამით მას ცოდვები მიატევება. და სული განიწმინდება. რას აკეთებთ აქ? სალაპარაკო გვაქვს. ახლა ეს ყველაფერი ჩემია არა? იცი რას ვიზამ? ამაზე ბევრი ვიფიქრე, აქავრობას გადავაკეთებ. ცოტა გავახალისებ. ბიზნეს დავაბრუნებ, ცისფრად შევღებავან. ყვითლად. ცოტა გამოვაცოცხლებ რა. კარგი გამოვა. წამოდიშან, სახლში წაგიყვან. როგორ გამოვიყურები? ბენზინის ჩამომსხმელობა მიხდება? ჯერტატო უნდა გავიკეთო. მერე დიდი ნაიარევი. თუ ქალაქის გიჟი უნდა გავხდე, ამას სწორედ მაინც გავაკეთებ. რას ფიქრო? გამომივა? გამომივა? მოვლენ და დარეკა ვენზარს. რას ფიქრო? მითხარი. მითხარი, შენ რას ფიქრო? არ გინაცმაო. რა არ მინდა? შენ უკვე შენია. მამიკო ჩემი თიამაყებს. შონ. შონ კარგი და. შონ გეყოფა. თავი დამანებე. შემეშვი, შემეშვი. ჯანდაბა.
ველაფერი ძალიან უცნაურია. აქაურობა არ მომწონს. მისი გვამი როგორ გაქრა? არ ვიცი. გონი დღეს დილა სასაფლაოზე მისი მანქანა დავინახე. კიდევ ვინ გაქრა? მორგი სანამშრომელი ტერი. შერიფის დამხმარე ტერნერი. რა ხდება სისი? ეს ვუდუს ტაძარია. ბებია მამბო იყო. დედამისიც. ეს სისხლში გვაქვს. თაობების მანძილზე. ხალხი აქ სალოცავად მოდიოდა. კეთილ და ბოროტ სულებს ეთაყვანებოდნენ. ბები აქ ბევრ ადამიანს დაეხმარა. კარგი ქალი იყო. ეს ბებია შანს ეკეთა. ეს თილისმა ბოროტის ულების განიცავს. და ასე ქვიან იქ რას აკეთებდა? საიპრუსში ქარხანას აშენებენ. იქ ახლოს ძველი სასაფლაოა. ბებიას ეშინოდა, რომ მშენებლები რაღაცას აღმოაჩენდნენ. ჩემოდანი? ბებია სულებს ეხმარებოდა. მკვლელებს. სადისტებს. საშინელ ადამიანებს. ის მათ ბოროტებას აცლიდა. იმ ჩემოდანში რა იყო სისი? ყველა ბოროტი სული, რაც კი ოდეს მე განუწმენდია. თუ იმ ქველებმა რეი მოკლეს, ესე იგი მასში ათასი ბოროტი სული ჩასახდა. მაშინებს სისი. შენ თვითონ თქვი. მისი მანქანა სასაფლაოსთან ნახეო. მისი ერთადერთი მიზანი ახლო ბნელი ღმერთებისთვის მსხვერპლის შეწირვაა. არავინ არის უსაფრთხოდ. არავინ. წავედით. გონი გაგიჟდა. უცნაურ რაღაცებს ლაპარაკობს. დახმარება ჭირდება. რა ხდება? არ ვიცი. აქ ტელეფონი არ არის, მობილური გააქვს? აქ მაინც არიჯერს. მომისმინეთ, ჩემთან წადით და დედაჩემი აქ მოიყვანეთ, შემდეგ შერიფთან დარეკეთ და ისიც აქ მოიყვანეთ. რა ხდება იდენ? არ ვიცი. უბრალოდ იჩქარეთ. მე სისისთან დავრჩები. წამოდი. წავიდეთ. რეიჩელი და რიკი დახმარების საპოვნელად გავუშვი. შენც უნდა წასულიყავი. ბებია მოკვდა. მე ერთადერთი შთამომავალი ვარ. ის ჩემ მოსაკლავად მოვა და არავის დაინდობს, ვინც გზაზე გადაიღობება. შენ დახმარება გჭირდება სისი, ვერავინ დამეხმარება. რეი სასაფლაოზე იმიტომ იყო, რომ სალოცავი ადგილი სჭირდება. მოკვლების სულებს აგროვებს. ეს მისი ერთადერთი მიზანია. ის არ გაჩერდება. გაიგონე? რა? წავიდეთ რა. წამოდი. ეს რა ჯანდაბაა?
ჩემი მანქანა, ამის დედაც არ მჯერა. მანქანა გადმოტრიალდა? მაგის დრო არ არის. ეს რეის მანქანა? ეს რა იყო? არ ვიცი. Рэйчел. Рэйчел, гайкаци. Гайкаци. Аргахвиде. Аргахвиде. Ра хтеба. Шемодит. Страфат. Гайкацит. Рэйчел. Замоди. Ичкарет. Хмерто чемо. Хмерто. Рикис უნდა დავეხმაროთ. Аре, არ გახვიდე. აქედან უნდა წავიდეთ. არა, აქ უსაფრთხოა. არა, არ არის. სახლი შელოცვილია, აქ ვერ შემოვა. ღმერთო. რეიჩელ, როგორ ხარ? ღმერთო, რა შვება? როგორ გადარჩა? იარაღი გჭირდება. ბებიაშენს იარაღი ქონდა. იარაღი არ გიშველის. იარაღი სად არის ამის დედაც? არ ვიცი, ალბათ საძინებელში. რეიჩელ. აქ უსაფრთხოდ ვართ. მე кайფები არა? ის რაღაცა დაინახე შენი დედაც. ეს სახლი შელოცვილია. დაცულია ბოროტებისგან. Fucking great. ბებიაშენს შელოცვების მაგივრად ტელეფონი უნდა დაეყენებინა. ღმერთო. გაჯანდა ბახტება. არ ვიცი. სამოდი. ჯანდაბა. იდენ. ერიკ, ახლავე შემოდით. სტრაფად. სტრაფად, ერიკ. წამოდი. მითხარი რომ ეს რეი არისო. მან რიკი მოკლა. აქ უსაფრთხოდ ვართ. ხომ ასეა? სამოცველოში უფრო უსაფრთხოდ ვიქნებით. ეს რა სიგიჟეა? ეს რეია, შონ. რეი მოკდა. შონ, არა. შონ. არა, შონ. არ გაყვე. მასაც ეს უნდა, არ გახვიდე. არ გინდა.
Sean. Zamodi. Zamodi. Ide. Hol a hőrédik szél? Arra húsasz. Magali. Magali, amis dedász. Ara. Sean, Ara. Ara, Sean. Ara, Sean. Sean. Somebody. سیز خود نمونده شوه چرات رمه مایدانه چست رپد چکاره دو چکارت بروه چرب شان شان دایخ مالت کتخوت سیز خلیزگانی چلبا کتخو کتخو آره Убрало газ на квихуревс. Исрагат срогуршева черот, сиси. Бака так вихмареба. Բեպի ամբոպ տարոմ մաս բորոտ էպես է կամարջովա շեուծլի է։ Մագրամ խողոտ մանից ադա ես ռիտուալի։ Բեպի ասկարեշի շեուծլ է բելի է։ Հաղաց գզա ունդա արսե բոպտես, շեն խոյեր գվի ամ։ Վուդու մագի եշի ունդա արսե բոպտես Շոր սարձ ասուլա։ Շեմից լիա թոջինա գավակետա։ Թոջինա ռատ գույնդա։ Բորոտ էբարը իսխել ուշիա։ Ամաս վերապերս մով ուխերխեպ, մագրամ թու մաս ծոտ աղնի չեվ է չերեպ։ Ակետան կակցևա շեուծլեպտ։ Ունավ Միսի սիսխլի կամոգատ գեպա, ռասգոլի սխմոպ, շոնի միսի շույլի է, մաշի դեի սիսխլի չկեպս, խոմ կամոգատ գեպա, սիսխլի տվալազը մարդիվի է. Իդեն ասբո դիալով, խումրով արա։ Հակջր դեպա, միսի սխեուլի սալոցավ շիշե մատանի Քեն միսի վուտու թոջինատ կատակցևա գինդատ։ Իդեն ամաս վերվիզամդ։ Իս մկուտարի է, դա ռամետու արվիղոն էտ, մալ է չվենց մոգուտ էբիտ։ Ես առասցորի է, իս ռաղացխոմ նախ էտ կարետրոմ դադիս։ Ամիս Հեյչել, ասե ու գետիք նեմա։ Հեյչել, ասե ու գետիք նեմա։
ეს ზეთი შუბზე და საფეთქელზე წაუსვე. ეს მის ფეხებთან და ხელებთან მოყარე. ეს რა არის? დამცავი ფხნილია. სალოცავთან მიდი. და მწვანე სანთლები ანთე. მერტოლას ვაკეთებთ. უკვე არც კი ვიცი. ნემსები უნდა ჩარჭო. ამაში მონაწილეობას ვერ მივიღებ. იქით ოთახში გავიდეთ. აი მეორე რასაც გავაკეთებ. ჯანდაბა. Წამოდი გავიქცეთ. სისი, კარგად ხარ? სისი. დანა მომაწოდე. სწრაფად. მოქმედებს. გაიმეორე. სისი. სისი. ჯანდაბა. ჯანდაბა. სისი. იდენ. არა. იდენ. იჩქარე. წამოდი. წავედით. მოკლება. არ ვიცი. ღმერთო. არ ჩერდება. უფრო სწრაფად. იჩქარე.
აუჩხარე. იღონე რამე. ჩქარა. რეიჩელ. რამე იღონე, ხო? იდენ არ გამიშვა. ჯანდაბა. იდენ არ გამიშვა. რეიჩელ. ხმერთო. რეიჩელ. რეიჩელ. და გავიქცეთ. ჯანდაბა. ყველა მოკლა. არ მჯერა. არა, მომისმინე. ახლა ამის დრო არ არის. უნდა გავიქცეთ. კარგი? ჩვენ გადავრჩებით, მე და შენ. მერე კი ნიუ-იორკში მოყვები. ამ ქალაქის დედაც. ჯანდაბა, გაიგეცი. წამოდი. იდენ წამოდი. Замоди. საწავიდა. წამოდი, ერიკ. ერიკ. კარგად ვარ. ჯანდაბა. ერიკ. გაიქეცი იდენ. ერიკ. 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 ჯანდაბა.
Thank you.
გასაღები. ჩანდაბა. გასაღები სად არის? დაიქოქე. მიდი. მიდი დაიქოქე. მიდი, დაიქოქე. მიდი. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები: თეონა ლეჟავა და იორგი ჩიტაშვილი. ხმის რეჟისორი ალექსანდრე ახალაძე. ფილმი გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ.